ჩემი შედეგები მე როგორც ყოველთვის პროდუქტის პროდუქტად ვიქეცი და გავიდინე ისეთი ორიგინალური ქმედება, რომ დავადებინე სერიოზული შედეგები ჩვენს პროდუქტებს. ფებრუარში მოვიტეხე მხარი, გაწყდა ლავიწის ძვალიც და ჩაიმსხვრა ნიჟარაც და დამჭირდა რკინებით შეკვრა ძვლების და დამჭირდა დიდი ჭრილობა. მე მგონი ჩანს ჭრილობა. და პირველი პრობლემა რაც იყო, ჩემი ალერგიულობა, ცილაზე ალერგიული ვარ, მედიკამენტებზე ალერგიული ვარ და შესაბამისად ნარკოზის მიღებაც გამიჭირდა. ნარკოზიდან გამოსვლაც გართულდა. ოპერაციის დასრულებისთანავე მაშინვე დაიწყეს ლიბის მიცემა ჩემზე. ცოტა კოვზის წვერით პატარ-პატარ ის წყალში გახსნეს და ტუჩებს ისე მისველებდნენ ლიბიანი ბამბით და ნელ-ნელა აი ამის დახმარებით დაახლოებით 15 საათი დამჭირდა რომ გამოვსულიყავი ნარკოზიდან ისე რომ სრულად აღდგენილიყო ის მხედველობაც და გააზრებულად დამენახა ადამიანები. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა მეტი დოზებით დავიწყე ლიბის მიღება, დღეში 60 პაკეტს ვსვავდი, ასევე ვსვავდი კოლაგენსაც, ჯენსამს და ძალიან მალე დაიწყო ჭრილობის შეფოცება. ამასთანავე ვსვავდი ანტიბიოტიკებს ძლიერს, მხოლოდ ექიმმა დაჟინებული თხოვნით როგორმე მოახერხა სუსტი ანტიბიოტიკი დალიო რამენაირად რომ ჭრილობა არ დაჩირქდეს, რადგან ხარ ალერგიული, მე კი ვიცოდი რომ არ დაჩირქდებოდა ლიბის ფონზე, მაგრამ მაინც სუსტი ანტიბიოტიკი მივიღე მხოლოდ 5 დღე, იმიტომ რომ ორგანიზმი რომ დასუსტდა, ალერგიული ფონი მაინც გამძაფრდა და მაინც დაიწყო გამონაყარი და შევაწყვეტე ანტიბიოტიკის მიღება 5 დღეში და მხოლოდ ლივით, ჯენსამით დავაგრძელე მკურნალობა, ასე ვთქვათ, ჩემი ოპერაციის. ძალიან მალე შეხორცდა ჭრილობა და საერთოდ არანაირი ნაწიბულის პრობლემა არ იყო, მაგრამ მერე დაიწყო უკვე გამოვლენა შიგნიდან პრობლემების, რომ როდესაც დრენაჟი მომხსნეს, ნერვი დაზიანდა და აი ეს ნერვის გაუსაძლისი ტკივილი იყო. ძვლების შეხორცების ტკივილს მიმსუბუქებდა ჯენსამი. ტკივილგამაყუჩებელსაც ვერ ვსვავდი, მხოლოდ მსუბუქი ტკივილგამაყუჩებელი შემეძლო და დამელია და ისიც მაინც ალერგიას მაძლევდა და ძირითადად გადავედი ჯენსამზე. ჯენსამს რომ დავლევდი, მიყუჩდებოდა ტკივილი და დღეში რამოდენიმეჯერ ვსვავდი ჯენსამს. დოზებს ზუსტად ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გაძლიერებული დოზებით, როგორც კი ტკივილი გაუსაძლისი ხდებოდა, მაშინ ვსვავდი და ხან იყო რომ დღეში 5-6 კოვზი მქონდა მიღებული, ხან იყო რომ დღეში 3 კოვზი. თან პლუს ამინდზე ვიყავი დამოკიდებული, ცუდამინდებში განსაკუთრებით ძალიან მიჭირდა. ნერვი რომ დაზიანდა, შემდეგ აღმოჩნდა რომ მყესიც რკინაში არის მოყოლილი და შესაბამისად ხელს მოძრაობა უჭირს და ამან დაიწყო უკვე აქაც ზემოთაც ამოსვლა დაზიანებების, პლუს განვითარდა კუნთის ატროფია, რომ ვერ გავაკეთე მოძრაობები და აქ უკვე ჩავთეთ პროცესებში სამივე, სტემიც, სტემი 3D-ც და სტემ ომეგაც. რა თქმა უნდა, ნარკოზმა ნერვულ სისტემას ძალიან დიდი გავლენა მოახდინა და ეს იყო აი ფრად აღმენიშნებოდა ყველაფერზე გაღიზიანება, ყველაფერზე ტირილდა, რომ არა ჩემი ფსიქოლოგიური მდგომარეობა რომ მართავდი, შინაგანად უგრძნობდი რომ ძალიან მანადგურებდა ეს ყველაფერი და როგორც კი სტემის მიღება დავიწყე, მაშინვე დაფიქსირდა რომ ტკივილს აღარ უყვები ისე ემოციურად, ესეთ რაღაცეებზე აღარ მაქვს რეაქცია, ნელ-ნელა დამშვიდება დაიწყო ორგანიზმმა, სხეულმა და ამ დროს დაფიქსირდა, რომ ეს ნერვული ტკივილები, რაც ხელში მქონდა და აქ რო ძალიან ამოდიოდა ხოლმე და მიჭირდა მთლიანად მოძრაობა, ესენიც სტემის ფონზე გაყუჩდა. ნელ-ნელა დაიწყო ძვალმაც შეხორცება, ძვალი თითქმის ბოლომდე არის შეხორცებული, მაგრამ წინ კიდევ ახალი პროცესები არის დასავლელი და ჯერჯერობით მოძრაობა და კუნთის ატროფიის აღდგენა ვერ ხერხდება, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ ვეხმარები, მაგრამ იმ დონეზე არ არის გალეული კუნთი, რა დონეზეც უნდა იყოს ამ მოძრაობის ფონზე და რაღაცას ისეც აკეთებო რა განსაკუთრებულს ექიმმა და ეს არის ჯენსამის დამსახურება და ვფიქრობ ალბათ სტემისაც, იმიტომ რომ რაც სტემის დალევა დავიწყე, მას შემდეგ გაჩერდა უკუსვლის პროცესები და მას შემდეგ აღარც ნერვის დაზიანება ისე აღარ გართულებდა. სხვა ნერვებზე აღარ გადასულა დაზიანებები.